მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Rocket League-ას თემურ გვარაძესთან ერთად. What's up? მოდი ძმაო, მოდი, რა შეგეძლია მაჩვენე. ერთი-ერთზე ვთამაშობთ მეგობრებო. მოკლედ, ნახოთ ეხლა რა იქნება. დაიქლეშა ერთმანეთს. მოდი ბეჭო, რა შეგეძლია მაჩვენე. ბეჭო. რაზეა ბაზარი? მეტრო არა მაცალო იცი. ჩემ ეს ხელი არ დაედეს. ჰოპ. პირველი დარტყმა. თემურს ეხლა მაგარი მანქანა ყავს მეგობრებო და შეუფასებთ რა. იმენა იასნა. არა, არა, გოლი არა. ეგ არის მოხსენი ძმაო. აჰა, გაიტანა ეხა გოლი ირაკლი. არა, ვაიმე ჩემი ნახე რა, ბედი გაქვს, ეხლა პროსტა ფორა მოგეცი რა თემო რა, წაგახალისე. მჰმ. ჩააპასე ძმა. მოდი. ეხა მოდი. ჰოპ. ახ ეხლა მოტყვიება უნდა მეგობრებო. ვიცნობ რა თემურ გვარაძეს რა, ვიცნობ რა. იასენა. თემო რა შენი თემო? არაფერს. რაიმე პროდუქტიულს. ვა! გოლი ძმა! 1-0 მეგობრებო. მაგრამ თემო საერთოდ ფორას მოცემა იცის თემო, მაგრამ მაინც სანდო არ არის ეხლა. ასე რომ რას იზავს აბა? აი ეხლა მე ქამბექის მასალა შევქმნი ახლა ხო არ? მოდი თემო, მოდი რა შეგიძლია ძმა, მოდი. კაი, არა, მე წავალ ეხლა. მე წავალ ნიტროზე. ო! რა შვები თემო? რა ვიცი აბა. რაღაც შენ რა შვები რა ვახარ ძმა? უცნაურობებს აკეთებ. დაიჭერ? რა თქმა უნდა ძმა, დაჟე ნახე პასიც მოგეცი. ვაიმე! მე მგონი გოლია თემო. რა შენ არ ბიჭო, რაღაც ხოძე ვარ დღეს, ე. მაგარ ხოძე ხარ და მე მგონი გონაშვილთან ივარჯიშე ჩუმჩუმელად. აა გადაგხედოთ ერთი ორივე სტრიმზე. რეები გაქვთ ნათამაშები და რეები არა. ვახ. თემო რა ხდება ეხლა ჰა თემო, რაღაც უხერხულობას ვატყობ. მოჩადე? აა, მეთქი გოლია. არა, ვისელოდები. რა შვებ თემო? რავი სპაიდერმენობას ვოცნებობ. ბავშვობიდან. არა, არა, ეხლა კი მართლა გოლია, აი ვაიმე, ვაიმე. წავიდა. აა. მათხოვა, დავფეიქდი, დავფეიქდი. აი, რა თქმა უნდა, ძმაო. აჰა, დაჟე ბურთი დაგიტოვე, ნახე რა. აი, არ ვიკადრე რა, აი გოლის გატანა, ხო ხვდებით არ ვიკადრე, ხო? ახლა მოტყუება უნდოდა, მეგობრებო, როგორც ხედავთ. მაგრამ თემოს ეხლავე წავარტყე ბურთს. ესე. გაიჭრა იკუშა წინ. თემოს ძალიან დიდი მადლობა რომ პასი მოგვცა, მაგრამ ძალიან მაღალი მოგევიდე ძმა, უნდა გაითვალისწინო, მაგრამ ანუ მანქანას ვერ წვდები. თემო, ვაიმე რა ცეცხლოვანი ხარ თემო. ვაიმე თემო რა ნაპერწკლებს ყრი თემო. აუ მოდის, მოდის ნაპერწკლა. და ირაკლი, ამას უნდა გაყურებინო, იქს არ დავაწვევი, ნახე. ჰოპ. აა და ირაკლი დგას ნაპერწკლებს. No problem, no problem. შეხედე ბიჭო, ბურთი წაგართვი ეგრევე ჩემ. ბიჭო, ეს ნიტრო ჩემია ხომე, თო? რა პონჩი იღებ შენ? თემო, რა შვებ თემო? ნახე, რა ნაპერწკალაა, შეხედე, იმენად ცეცხლოვანი ხარ თემო რა. იმენად ჯადოსნური თემო ხარ. ოი, მე ეს ad მივიჭ ბურთი ჩემი. ვაიმე! მიდი! აა! აი მელანო. აუ, პროსტა რას დრიფტაობ? არა! ვაიმე! ლოლ! რა დავარტყი? აღიარე. მაგარი დარტყმა გააკეთე შენ ძმობას, მაგრამ ეს მაინც აცი. რა შვები თემო? პასი მომეცი. აი ეგრე, აი ჯიგა, ვაიმე, ვაიმე, რა ცუდი კაცი ხარ თემო. კარგი რა. კარგი რა, ეხლა ვიდეოში გამოჩნდა მაგარ ეპიკურად, ძმაო. ე თემო რა. პროსტა რა ეპიკა გამიფუჭა რა. მოდის თემურ, აი დააკვირდით იმენა შეგეშალათ ჩენელ, ეს თემურ გვარაძე ტვ-ს ჩენელი არის. მარტო აქ ხდება ესეთი რაღაცები. აი ვიღაცა ირაკლი გეიმერი რომ არ არა არ გამოდის. ხო თქვი ქამბექის. თემა გაიჩნდება მეტი, არა? აბა, ეხლა უყურე. ვინა ბიჭო, ეხლა ნახე როგორ დავაქამდეგო. შენ პროსტა უყურე, დაალივერე რა. და მერე გასწავლი. ხარ უკვე? და მერე გასწავლი რა, როგორ უნდა გააკეთო ეს ყველაფერი. რა შვრები თემო? ბურთს ხო არ გაცდის, მა? არა. ვაიმე! ლოლ. ეხლა ორივე დავფრენდი. ამას იმედია არ შეიმჩნევენ ეხლა თემო. არა, რას ქვია, არ შეიმჩნევენ. იმენა ნახეთ 24 წამზე და იმაზე წუთზე. აი რა შემეძინა ბიჭო. ვაიმე რა ცუდი. არა, არ გადარჩი იმეში. ნახე ეხლა, მეთქი არ გაგიტანეო. ნახე, არა, ეხლა ხო. შეხედე, იმენა ბურთს გავყევი, თემო, იმენა ბურთს გავყევი რა. შეხედე რა, დაჟე საიდან მოგიხსენი ბურთი ძმა. რას აკეთებ? აი, ვინა, ვცდილობ გოლი გავიტანო. აიმე. ოპ. ო, ვაიმე. არა! მიდი! აუ, რა ცუდი კაცი ხარ თემო რა. იმენა სიმპათი მაცალა მას თემო ჩემ. 2-2-ია. თემო, ნუ ძაბავ ეხლა სიტუაციას. არ მე არ შენ. რა გინდა ეპიკ ლპ ხო უნდა იყოს? ნახე სად მოგიხსენი პროსტა. ოვერთაიმია. ო, მელანა. ოვერთაიმ! მოვიდა ვაიმე ბურთი ჩემს კია მაინც და მაინც. You are all dead bro inside. ია, ჰოპ. არა ბიჭო, გამოვიტანე. ეს აღარ ცდება თო, ნახე იმენ. ბიჭო, აბა, ამას როგორ რას უზამ? რო გავხდი ძმაო. ო! რა დავასეივე? ეპიკი დაგიწერა, ხო? იმენა ეპიკი ეპიკა ხარო, იმენაო რა. შეხედე თემო, ისწავლე! ისწავლე! აუცი, ნო! საღო! აუ თემო, იმენა აუ რა პასი იყო იბრძოლე ძმა, მაგრამ აი, sorry რა. მაგრამ ძმაო, ეს აი რა ესე არ დამთავრდება. სამამდე არ თამაში, სამი. ბაზარი არ არის, წავიდა კიდე. 3-0-ს თუ ვერ მიგებ? 3-0-ს? ეგ შანსი არ არის. არა, 3-0-ს არა, მაგრამ ანუ სამამდეა თამაში რა, ანუ აჰა. No problem ძმაო, არ არის პრობლემა. რომელი ფერი გინდა? აა, ბაზარი. ფოტოს ვაწვევ რა. ბაზარი არ არის. თემო გაბრაზდა მეგობრებო. გტ ის ჰარე. მოდი თემო, მოდი. აუ, შენი მანქანა უნდა გამოგეყვანა ახლა, შეცდი რა. რა? შენი ის გიჟი მანქანა უნდა გამოგეყვანა, რაპერწკალა. მე ის მერე გამოვეყვან. ეს რა გოლია ვითომ? აი მე ჩემი კაი რა. გადი იქით! აუ, თემო. ო, აბა ეხლა კარში ხო არ გადაგატანე. ნახე რა ლამპუჩკა მინთია, შეხედე პროსტა 220 ვოლტიანია. ბიჭო, მაგას შენი კომპიუტერიდან ვატები ხო არ მიაქვს ფრთხილად იყარ. თემო რა ჩაიჯო ძმა გამაგებინე. რა პასი მომეცი, რა რაღაც გააკეთე რა ძმაო. რაღაც დაბნეული მეჩვენები შენ ძმაო. ო, ეხლა ამხელა ადამიანის იმაზე ვარ, რა ქვია. ვაიმე! სვეჩი ვაიმე იმენა. აუ, კაროჩე რა. ო, ო, ო. ო. ნახე რა დავასეივე იმენა რა. საღო ძმა. ნახე ეხლა პროსტა ეხლა როგორ საღო ძმა, მალადეც. აა. ჩემი. მოდი პასი მომეცი, პასი, აბა თუ მომეცი პასი. აჰა, პასი. აჰა, პასი. ეგრე? ეგრე. ვაიმე, არა, არა! იმენა გეთამაშები ბიჭო და არ ჯერა რა. ბიჭო, რაღაც ცოტა ისეთი პონტი გახდა რა, ანუ იკუშა რა, ცოტა ისწავლა მე მგონი თამაში იკუშა. თემო. აი, აი, ონაშვილთან ნატარებო. ონაშვილმა იმენა ძალიან სერიოზულად მასწავლა რა. შენ გაიტანე გოლი ძმაო, აი რა გიყო ძმა, აი რა გიყო. შენ იტანდი და მე კიდე შეხედე, აი დააფიქსე, აი უყურე. მოგეცი პასი? აი შენ იტანდი ისე და მე ვიჩქარე. აუ მაგარი კაცი ხარ შენ. აუ, აი ხო გაყურებინე, ხედავ? გაყურებინე შენ შეცდომა. დავაფიქსირე. მე ხო იცი ყველაფერს ვაფიქსირებ. გამწარდა, მოდის. მაღალი მოუვიდა, არა უშენ. აჰა, ეხა მას გაიტანე. რას გავიტან, ძმაო? ანუ კარიდან. რა თქმა უნდა გავიტან. გაიღო, ნახე რა ასება. ვაიმე, ვაიმე. დაიქოქე ღმერთო! აჰა. აჰა. წაღვა ძმა. ერთი გოლი გაკინდა, ეხლა ერთი გოლი გაკინდა და სიო, დამეწერ. არ გაყურებინებ რა. ეგეთ მომენტებს ეხა მარტო თემო თუ გააკეთებს, ხო? აი რო შეხედე, აი ესეთ მომენტებს მარტო თემო თუ გააკეთებს შენ ძმობას ვიწავ რა. ბიჭო, ჩემ მანქანას რაღაც ძალა არა აქვს, ე. ჰა? ჩემ მანქანას ძალა არა აქვს რაღაც. აა მე ახალი ნაჭამი ვარ. 2-2. შენ მანქანას ლობი მაქვს ნაჭამი ერთად. ხო. კარებს კი წავიდე ყოველ შემთხვევაში. იდი! აა, ავიღე ძმაო. მალადეც. ბუფონ, ბუფონ. იმენა. ბუფონ მოვიდა ბურთი. ვაიმე ჩემ ძმა. ნახე, ნახე რა გოლია, ნახე. არა გოლი ეგ. არა რა, არა რა. მე ეს ამას ყურე ახლა. ბიჭო, მე კონტროლერი. ზდაროვა იდა, ზდაროვა მოვიდა. აიმე პასი მოგეცი ძმა. დაჟე გამოვიდა. მოიცადე. რა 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 რა. აუ თემო კარგი რა. ჰოპ. ჰოპ. ვაიმე კაი რა გადაობს ეს ბურთი ხო. ბიჭო რატო არ აკეთებს სალტოს? ეს აუ ჩემი რა. გაპამპულავ ეგ არ და. თემო რას გიზარდ ეხლა შენ? პროსტა ეხლა ნიტრო არა მაქვს რა. ხვდები? და ყველა მე აგიკრიფე არა? ოპა! საიდან არა უშას გავიტან. ნუ კაროჩე რა რა. ბიჭო რაღაც მომენტში სალტოებს არ აკეთებს თემო. შიფტი გამოიყენო, ხო გეუბნები ხოლმე როგორც გამოიყენო. არ მიმუშავებს. ვაიმე? გოლია, ეხლა ეს არა თქვა გოლიაო, ბიჭო გაგვიჯდები. მოვედი გიო. არა, არა, ხო. ირა. მოვედი გიო. ლოლ! ვაიმე? აუ, თემო! აუ, აუ, შენ ბიჭო რა ხსიო, ბიჭო, გადამეკეტა უკვე, თო. ნახე. წიო, მოდი ეხლა. რა შეგიძლია და მაჩვენე. წიო, ნახე, ბურთი წაიგდო იკუშა. მე აქვს თემურას. პასი მომეცი რა თემო რა, პლიზ. შენი მადლობა. პასი. აუ თემო არ გაპატიებ მას. აუ ბიჭო, კაი, რა ბიჭო, ნიტრო არ გითავდება? ახ რა ციცხოვანი ხარ იმე, იმე ნაპერწკალა ხარ იმე. დამჩაგრა თო, დამჩაგრა. ხო გითხარით რა, გაბრაზდა თქო რა. აა ეს ჩემი შეცდომა იყო. ნუ კაი. აა ეხლა მეთქი იტყვის რომ ანუ გაგატანინე. არა, ნახე, გვერდზე გადავხდი იმის, მაგრამ რო ბურთს დავტარდებოდი, ნახე. მშვენიერია, ორიგინალურია. დალშე. რა ხდება სიტუაცია რა ვაკეთებ ახლა? არა, არა. მიდი, მიდი. ბიჭო! აუ, ჩემი რა, ამას რას უზავ ეხლა? აუ, ნიტრო ამაცალე თორე. ნახე, ნახე უკვე. არა. აუ! არ გაგაყურებინე ძმა. არა, ბიჭო, ექვსი კიდე გავიმეორებ ეგ. თემო. გაიგე? ექვსი ძალიან ცუდი ციფრია ძმა. უნდა გაიტანოთ და შენ შვიდი. ვაიმე. იდი. ე, კაი რა, კამერა გამემოხა. ლოლ. აუ, ნახე რა პასი მომეცი. აბა რა შვრება, რა შვრება, რას იზავს ერთი, შევისწავლოთ თემოს ტაქტიკა. არაფერი ისეთი ტაქტიკა არ არის. მალადეც. ხედე პროსტა იმენა საიდან წამოუღე ბურთი რა. აი დააფიქსირე, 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 შეხედე, შეხედე, შეხედე თემო. ხედავ? ხო, ხედავ. და იმენა ბოლტები მჩუა, იმ სისწრაფით გავრბოდი. მაგრამ აუ ბიჭო, გუთი ჩემს პირად რა პონტში წავი რა. ვაიმე ჩემ. წაღორ ძმა. ეგრე. ხლა ვაიმე! აუ, კაიტო. წავაგეთ მეგობრებო. 1-1. ეხლა ეს ბოლოა სიო. ეს ბოლოა. აა ეს გადამწყვეტი? გადამწყვეტია ეს უკვე სიო. აი სამამდე უნდა ყოფილიყო, მაგრამ კაი. არა, ეს გადამწყვეტია უკვე თემა. ხარაშო. თორე ის იმ ხე ძალიან ისეთი ვიდეო გამოვა, რომ მერე იტყვია, რომ აჰა, ძალიან დიდი ვიდეოა რა. რომელ საით კი გინდა, ჰა, თუ აჰა, შევარ, რავი, სადაც გინდა იქ შევარ რა. შემოდი ერთი ბიჭო, ვაიმე შემოდი რა, შემოდი. სიო, სიო, ეხლა ძალიან ეპიკურად უნდა ვითამაშო, თორე. მეც მაგი მაქვს გეგმაში და რა. ძალიან ეპიკურად უნდა ვითამაშოთ რა თემი. იმენა შენ რო არ ელოდები ეგრე უნდა ვითამაშო. მოვედი. ბიჭო, რატო არ აკეთებს ეს მანქანა სალტოს ვერ ხვდები რა. მე ეხლა, ეხლა კარგად არის არა. ო, რამის თავის კარში წინაღამბე გავიტანე ბიჭო. პროსტა ბურთს არ შეეხო თემო. აა, სად გადაარჩინა ბიჭო. Epic save. გეთანხმები ძმა. აუ. ავიღე, ავიღე ძმაო, ავიღე. აუ, კაროჩე ნახე რა ვარ. არ და საგოლე მომენტი იყო. კი. რა შურები აბა? აი მე ბლյան. ჩაპასე თემო, მიდი ძმა. მიდი. თუ რა დავარღვი. ვა! შედი რა, შედი რა. ეს სული იყო. ვაუ, რა ავიღე? მალადეც. აუ. არ შეიძლება ეგ გაიცი მეგობრებო, ეს ხელს ნუ მიშლი თამაში, ეგრე არ შეიძლება. ეგრე არ შეიძლება, ხო? იმენა პროს უშლი. მოდი თემო, მოდი თემო. პროსტა ეხლა ის შენი დაპერწკალა რო გამოიყვანოს, ჩათვალე ეგრე სხვის ვაგებ თემო. რა? ის ნაპერწკალა რო გამოიყვანო, ჩათვალე სხვის წავაგებ. ისა, თეთრი მატისი? ახია ბიჭო რა მიყვარდა ეს იქათი მაცალა. და ეხლა იასნი, ეხლა ეს გოლი იქნება, რა თქმა უნდა. აუ იკოშ რა გჭირს თო. თან ნახე იმენა. არა აბა ის რამის კეფით მივიდე ნახე. ოპა. კარჩი არა, გეყოფა. მაყურ იმენა მაყურები. რო ისწავლო რაღაცეები იმენა მაყურები. ეს რო გავიტანე მე გაყურები ამას შენ. ახე ბიჭო რეფშვები კაცო. ბიჭო ეს მანქანა რა ეფშვრება? აუ ჩემი რა, არ აკეთებ სალტოებს ბიჭო. აბა რა სალტოს აკეთებდი იქ ვერ დავინახე რაღაც. 2-0 ბიჭო ეხლა. სუხოი მაინც არ წავა. კარგი. აუ, დამაგვიანდა. ახ მაინც დაარტყა. მადლობა პასისთვის. ვაიმე. ვაიმე სად ავწდი? აუ, კაი. აი შეხედე ხო. აუ ბიჭო როგორ ვცდები თო ეხლა მოდი, მოდი. მადლობა. ახ, ჩემ. ზავარ მომივიდა. მომეწონა ეს. აუ აიღო მაინც ბიჭო. აუ კაროჩე რა. უნდა გაყურებინა. აუ ბიჭო თავიდან რა მაგრა გაგანადგურდა ეხლა ვერ რა. ნახე. შენ მაგრად მოიხოდე თემო. აბა. ორი წუთი დრო მაქვს ასე რომ კი, ქამბექი შეგიძლია თავისუფლად. ვა! ეგრე რა ძლივს? სულ ხო იმედია რა არ წავაგე. კაი არ გაყურებინე, მაგრამ შენ ისი პროს. პრო რო ვარ არ გუყურებ. მე უყურე აღარ მაინტერესებდა რა ქენი. აბა არ წამოხვიდე თემო და მე დავარტყავ, ე? მეთქი იმას შვებოდა, მოდიოდი და. აუ, რატო მოხსენი? აუ, გოლია ეს უეჭველი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. არა, გოლი. აგრე ჩამოწოდე. არა. ჰოპ, მიდი. აუ, არ რატო? აუ, ეგ იყო თითქმის. ეხა ჩემ ჯერია. არა. აი ეხლა ჩემ ჯერი, აი ეხლა ჩემ ჯერი. მაგარ ნერვებს მიჩნდა. აუ, არ გაიტანო ეხლა ეს ბიჭო. ნელა მიმაქვს, ნელა მიმაქვს. აუ. კაროჩე რა. წაშალე რა ეს თამაში რა იკუშ რა. ნახე, აი არ დავარტყე ხო ბურთი. კაი ეხლა ხო აღარ მაჩვენო. აუ, თემო რა. საერთოდ ირა, ვა, გოლია. რა თქმა უნდა გოლია. ვაიმე! არა, გოლია. არ შეეხო. არა, გოლია, გოლია. ეგრე რა, ეგრე რა. ორი გოლი თulis, ერთ წუთი დრო საერთოდ ირა, ეგრე არის ამ თამაშის წესი, რომ ერთი შენ კარში უნდა გაიტანო, მეორე მეორეში. ხო, რო ის მე რა. ბალანსი რა, ხო. გადი რა, გადი რა, იქ გაიცი რა, ხე იმენა მოძრაობას აფერხებ შენ ძმობას ვიცავ რა. ვა! უნდოდა ეხლა მოტყუება. ვაიმე სად? Yes! მაღიარე ძმაო! აღიარე და დაულაიქეთ, დაულაიქეთ. აი დაულაიქეთო მეგობრებო, აბა ვნახოთ რამდენი ლაიქი ექნება. მშენიერი, ანუ ეხლა იმედი რაღაც გამიჩნდა, ე. არა, იმენა ქამბექია. აუ, ეს არ გავიდეს. ო! Yes! ვინ მოელოდა? მელანო, მელანო, რაღაც ცოტა ფიცხი გავხდი, ე. არა, ეს ისეთ თამაშია, რომ ან ოვერთაიმი უნდა დამთავრდეს, ანუ ისეთი ეპიკია რა, ხო შეიძლება რომ ანუ ხო მაგარი ეპიკია მართლა, ე? ე, ან ნიტრო ვის აახილე ბიჭო? ის და თემოს, ძმაო. სულ შენ მახილ ნიტროს ერთხელ მე არ გახილე. აუ, ეხლა ეს გოლია უეჭველი, ნახე. ძალიან ისეთი აუ, არა რა თემო რა აფილე. არა! არა! აუ, აუ, რატო დავარტყი? აუ. Thank you bro. უფრო ეპიჩნი უნდა გაგახადო ეს ბურთი. ვაიმე, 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 გასწორდი თემურ, გასწორდი თემურ. თორე მოვიდა ირაკლა. ახ! არო, მალე, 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 მალე. იხლავებით ბურთზე ხო არ ხარ პროსტო. ვაიმე, რევს ვაკეთებ? დაუშვეს. დაბნეულობამ ეგრე იცი. თემურ, რას აკეთებ? აუ, არა, გოლია! შენი ვაიმე რა. ეპიკი, ეპიკი, ხო თქვი ეპიკიო, აჰა. აუ, ნახე, აუ ბიჭო, რა დროს გამიტანა. გაფა. თავზე ხომ აწერია თემურ გვარაძე. მიდი 6 სეკუნდში უნდა გაიტანო გოლი. აუ, რას გავიტა, შენ ვის გაატაინე? მიდი ჰაერში აგდე, ჰაერში აგდე, შენ რო იცი ხოლმე. მალადეც. ვაიმე! ფუი, რა დროს გამიტანა ტო. მოკლედ მეგობრებო, თემო მაგრა დამჩაგრა რა. მაგრამ სხვათა შორის მაგრა ითამაშა. სხვათა შორის მეც მაგრად შეუტიე თემოს რა. რა ძალიან აპერწ კალა ხარ ძმაო. ძმაო, ალე მაო. მოკლედ მეგობრებო, დღეს მე ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. და კიდე ირაკლის რევანშის ნახვა გჭირდებათ. თუ უნდა გადავდეთ 1000 ლაიქს. დიდი მადლობა თემო და ასევე დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით დღეს. კარგად იყავით მეგობრებო, ჩაო ჩაო. ჩაო კაკაო.